მოგესალმებით ყველას, მე დღეს წარმოგვიდგენ ჯეტია ხუთს, იქ უშ ასთან ერთად. მოგესალმებით. და დღეს შეუბერავთ რბოლებს, იქ უშ. რაგზე გამოუშვი, ე? რაღაც ეპიკური. ნახე ჩემი ბუგა როგორია, ე? მოგწონს? როგორი ნაწვინია შენ? აა, ბიჭო, რა საკეთებ? ო, ნახე რა დამიმტრია ბუგატი. საღო ლიგუშ. ბალადეც, ვაუ. სად გავძვე? ვაუ, უბრალოდ დაი. აა, ვაიცარ და მომტრია. ბადი ბიჭო იგი. დამამტრია, ნახე, დამამტრია, შეხედე. იოკი. აუ, ნახე რა გიჟი ბუგატი ყოს იგუში. და ჯიგრება მინდა ყოლას დიდი მადლობა გადაგიხადოთ. გუშინ რა ვიდეოს დავდე. ნუ გამიგეთ, შეხვედით შემდგომარეობაში და ყოლას უღრმესი მადლობა ჯიგრებო. უღრმესი მადლობა ყოლას. დავაწავეთ ახლა იკუშას იქიდან მოუგოთ რა თავს აგა აი ხვიეგრე ვიცო ეგრეც ვიცოდი ძმაო ეგრეც ვიცოდი ესე ვა წინა ხრებია ირო აი დავწვაო რა ეპიკური აუ შენი მაგარია ე შეხედე რა საკუთო ოპა არა არა ო აბა იკუშ ბიჭო ეს რა ე რა საკეთე რა გააკეთე ირაკლი მოკალი ბიჭო როგორ ბალესაო ჩახედა მოკვდი. აუ, ალოლი ხარ რა. ლო. აუ, ალოლი ხარ იკუშენ ზობას ბიცოა. აბაწავებდა ახლა. ეხლა იმედი რა გადავა. აუ, ბუგატი აქ ვერ გადავა. ლოლ. დარჩი ძმაო. ბუგატით ვერ გადავა ლაკ ბიჭო. მაგრამ ვინა თქვა რომ ვერ გადავა? რას ქვია ვერ გადავა? აკაც გადავა ძმაო და მოფას გაქვს და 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 ვიდი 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 ჩამოვარდი ახლა არა კი ნახე სად იყო ჩეკპოინტი თო აი რა არა ვაიმე ბიჭო რა და მისრიალდება ეგ რა აუ რა დაფეთ ქტები ჰა აუ ჩემი ბუგატით როგორ ვერ უნდა გადავიდე პირველად თამაშობ ამ ბუგატით მე მგონი ე როგორ ვერ უნდა გადავიდე პროსტა აი გიჟდები რა ბიჭო აი მე ჩემი რა დავიდა წავიდა ოპ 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 გადავიდა გადავიდა გადავედი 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 ირო სადახარ იკა იგო სადახარ ე მოდი ვარ მოდი ვარ გადახვედი მოდი რომელა პარაკები ბიჭო დაიცა გადახვედი რა გადავიდე ჩამოვარდი. აუ, ჩემი რა. არა დამეც მან ჩამოვარდი. გადავიდა, ნახე რა. არ გადასულვარ, ე? რამდენ კრუგიანია? 2 ან თუ 3-ია? გადავიდა, შეხედე. 5 კრუგიანია. ვიცი? არა, გეუბნები. პირველ პერსონაჟში თქო გადახედი. არა, თო რა პირველ პერსონაჟში, რა სწრაფო. მე ხო იცი რომ პირველ პერსონაჟში არავ თამაშობ, ძმაო. ბიჭო, რაუ, ირაკლი, ხარაქჩის, ბიჭო. ოპა. რა, ვერაკა ჩავძმა. გეო გითხარი, აიღე ბუგატი რა ძმაო, გაიწიქთ. აიღე ბუგატი რა ძმაო რა, ნახე რა, გიჟურად გადავ, შეხედეთ ამა. მოიცადე უფრო კარგად განახოთ ჯიგრებო. წინ გავიდე. ამ ხელა რაღაცაა პროსტაშა. გაიწი. შეხედე. მო, არა ჩანს უბრალოდ ახლა, ე. ვერა. ოპა. გადმოხოდი თუ ვერ გადმოხოდი? ლის ბიჭო. ამას შეხედეთ, ლომებო. აბა უყური ამას. ნახე რა. ოი, სამე შეხედო, აბა დამენო. ოი, ზაჟი, აი, შეხედი, ვიცი, აქედან დაგანა. ო, წავედით რა, ეხა გამასტრებს ვიცი. ჯიაგე არა, გორევეთ. დამელოდე, ბიჭო, მე შეხედო. არა. სადარი? აგენ ახეთ ლომებო, შეხედით. ახე რა ეპიკურია. ლოლ. გიორგი მაბრაზებ უკვე, გიორგი. რა გინდა, ე? და შევხედო, მითხარ და მე შევხედავ. მოდი ძმაო, დამეწი ახლა, დაგელოდო, მითხარ და დაგელოდები. არ ვიდავჭები შენ სათუწუნეს ადამიანს. ატავს ეო, ძმაო, თუ გინდა მითხარ და დაგელოდები, თუ არა ნუ მეწუწუნები ახლა რა. გაიგე? ე, ჩემთან ხუთი კრუგი სადუაჩვენებს, გიო. იმიტომ რომ ხუთი კრუგია. პროვებისთვის არის ჩართული ეს, ხო არა? ხო, კი. შენთვის სადაი კრუგია? მე პროზე პროროვა 10-ია ჩართული. ე, ბიჭო. აუ, ბიჭო, ეს მაქანები რა ნერვებს მიშლიან. გაიციეთ, რა სასწავით რა. აუ, პირველზე რო გადასულიყავი? აი, აი, ეხლა გადავდივარ. ეხლა გადავდივარ უეჭველი. აი, ნახე, ეხლა გადავდივარ უეჭველი. უყურეთ? იკუშამდე გაგი. უყურეთ თუ არ გადავიდე, ეხლა ნახე. უეჭველი გადავალ. მე მჯერა რო გადავალ. ბიჭო, პირველ პერსონაჟში არ გადახვიდე. არა. აი, გეუბნები გადავალ რა. გაიგე რა.
되게 샹 제라참이로 가다 왈리라 갔다 오이다 비쪼 갔다 어디 게 도망가지 갑시다 어떻게 밤에 가다 오이다 이거 기시야 또 에스 마가리부 같이야 에 제일 자꾸다 왜가 다와루가 이게 하가 다우네 마가리부 같이야 그렇죠 프로스타 세가시나가 이게 세가시네로 왜가 다왈메트키 우프라스토르트 가가하레 아우 사차모와 프로스타가 드니푸즈라 이거 이루 라이크 하 사차모와디라 자르모기드겐 야 이로 드니푸즈라 이거 에하 이까 기테마이메 이로 라키 드니푸즈라 이거 자르모기드겐 야 호 마시루카테 자르모이 디게 네임저로 드네푸즈 가이게이라 아 가이치 하고 아빠 홉 이로 라 라슈레비 아빠 사다카 라 다이카르게 비초 쉐위다 나헤란 나글리아 에 아헤흘 고르다 체비 드네푸이라 오이차 오이차 차이토스 모이차 차이 차이토스 모이차 즈모 모이차 가즈모 호디 카드 호디 게 아라 우샤르 마니 드누푸즈 카르츠마 아라 우샤르 호티 오트레 사메 란나게 오레 쳇투에 살가다기 카두 오 제비로 아마 로메 블라타오 비즈마 마라고니아 로메 블라타오 비 사우다이사 다 감시 Kama gijesh es katsi e? Es rari irakli Chemi panto Panto, pantura Chemi panto ga ichita Davai zawe di tikush Ode yaha chemi chemi tazo davde Atas imi toro vichiro mo vige maiz tazri Ano vige manara, ey bicho Nahe, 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 iro Nahe, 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 nahe Au, parki tsadimi di Chemi panto Bicho gata ga dosakli imi ჩილია ჩილია ძემდა ის ხო რა? აბა წავედი, ჩილია ძემდი ვარ საცხოვრებლა ძმაო. ორკურგიანი გამოუშე? ოპ ოპ. რასაკეთე? აუ აკრა ტუპიკები არა. როგორიცი ხომ რა? და შენ რასაკეთებ ვაფშე? აუ გაიწი რა რა რა. ჩემი პანტო რა გიშია შეხედე. ფაიმე. პანტურა. ვაი ჩავიჭო დამელოდე. ოპ ოპ ოპ. აუ ნახე რა გიშია ე. კაი რაღაც გამოგიგზავნია იგოში. ეს ცუც როდის ვაგზავნიშიც კიდე. ყოველთვის, მაგრამ ახლა ეს კარგია. იმიტომ რომ პანტოებით არის. აა რანაი ხანი ამით აღარ გვითამაში, ჰა იგოში. აბა. აუ შენ. ჩემი პანტო. აუ. აქეთ უნდა შევიდეთ? აქეთ უნდა შევიდეთ. ბიჭო. მეტი წადი, ჰა. იგოში. ოტრიანტი მე რა. აა, აქ თუ ნახვიდე? აა, სალამი ძმაო. ოტრიანტი ბიჭო, ა სალამ. აა, დაბლონ ჩავიდეთ შე? ო. ჩავ გაიწიე რა, გავიჭო. რა საკეთე? აკეთ გემოდი სლო. აა, ჩემი. გიორგი. ადე ბიჭო, ვაფშე აღარაფერს აღარ დაგიჯერე შენა რა. გაიე. ტროლია ძმაო, ტროლი. აგა ტროლებ მე შენ ბიჭო. აა აი ეგეთ. მერერეტედედედედედე. გეორგი. ტროლებ ბიჭო. აგა ტროლებ მე შენ. მოდი ბიჭო დამეწი. აგ ტროლებს მო. მოდი რა შეგიძლია ერთი. მოდი აგ. აუ რატო არის ეს გათიშული ერთი? სახე აგაცალო რა. რატო უნდა ე? ვა! რატო უნდა აცალო სახე რა? მედი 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 მედი. დავი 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 გაიჭი ოპა აუ ნახე არა დავიცოდი სანა სანა შევიდა გამოხარო ესე ფინიშიო ორკრუგიანი გააკეთე ხო კი ვარა ეპიკა შეხედე ვა პანტოები თქო რა გავაკეთე ტრუპინგი ლოლ ლოლ ჩეკპოინტი ახი რა სადა სადა აუ რა დავდრიფტე შეხედე. აუ რა გიჟი პანტოა შეხედე რა. იმენა გადასარევი. საათხარ ვიო. მოიმე. მოი ცა ბიჭო, დავიკარგე. აფორმაზი არის ბიჭო, შეხოვდები და რაგიკული რა. ვა. ახე აქ ტიპი გავიღაც ტიპი გაიჩთა აქ იყოს.
Nahe. Ha? Ha? Virace ga ichte. Opa. Sada e. Ashi intro shevdiot, va imeze. Bodzi avida. Joes raformisa. La progono ga khutia. Aura, magaris ga ichte. Sakhlebshi da vigort. Akra. Eh, gogoni. Gada viciet gogoni. Au, sheu. Mucha. Odroba sapekhe. Khuti. ვაიმე არ გადავა. ნახე გადავა კიდო. აუ რა მაგარია ნახე. პანტო იმიტომ მიყვარს, სადაც გინდა შედი. შენ აქ რას აკეთებ? მე მეგონა შენ უკვე დაამთავრე. ვაიმე ეს რა. გადავარდი რა. აუ ჩემ ياك გადასვლა იქნება ეხლა იმენა. ზოია? ჯორისულა ე, ძალაკია ე. ფშენი. საყოლიკუშ. დაი სამინახე? აუ, პირველ პერსონაჟი არა. აიცა, აიცა, აიცა. შენ. მოჩა? აი ესე. აუ, პირველ პერსონაჟი თაითამაშო. არა, არა, არა. გადამერთე უცბად ზეგან. ვაი, მე საჩამოვარდი. ხო მაგარია, ე? მაგარი. მაგარი დამევასა, ე. პროსტა ახლა მაგარი გაგვიჭirdება პანტოები გადასვლა რო იცოდე რა. ჩვენში დარჩეს. პროსტა აუ ბიჭო. მე მოიცა. რატომო? რატომო დიხარ უკანე? ტირირიტირირი. გიორგი. ე, რა შეიძლება ჩალიჭა? ე, ე, ე. кай ხო, кай. კარა ხოდი? აუ. მე ხატავები ბიჭო. აუ, ეხლა შენ. ხატავები ბიჭო. ლო. ძალა აკდება ე. აი. ბიჭო, აი მათ გასწორება მიჭირს თორე. უეჭველი გადავიდოდი რა. ხაიე. ბიო. ორ გურგიანია ძმა. ვა, ბიჭო, გამაგიჟებს ესა ე. ორ გურგიანი გააკეთე? ხო. აი, ბიჭო, რა. ვაიმე, ჩეკპოინტი ვერ ავიღე. საღოლი რა. ლო. ერთი შეტ დუნი ფარდაქტო რა. ორგ, ვაიმე. აუ, რა რატო მიეცი ზადნიკი, ორა. ვაიმე, ვაიმე. ოპა, არა, გააჩერე, ბიჭო, გააჩერე. გააჩერე. ჩერო, კორვარ უნდა გადმოვიდე. პანტოა ის ხო არ არის? კარგია, აი ესე. აკეთ ო ეს ეს რა არის ბიჭო მე გადავები აუ ძალა აკეთებ ბიჭო ლორ აი ხე შენ დევერა ხე ბიჭო სად გადავარდი შეხედე რა აი ხე ბიჭო შეხედე რაპედი ირო. დაგვიდა. ჩადახარე? აუ, კაროჩე რა. ვერა. დაპედი აქ მას. ბედ აქ ბედზე არ არის ძმა. აქ უბრალოდ პროფესიონალიზია, მეტი არაფერი. გაიგე? ირო. პროფესიონალიზმი. აუ. აქ ბედი არაფერში უაში არ არის, ჩემი ძმა. გაიგე? თან ისე გადმოვედი რომ არანაირი ის არ დამირღოვია ასე რა თქვა თიკოში. არანაირი წესი არ დამირღოვია ძმაო. მიდი, მიდი პანტო ხარ თუ რაც ახალი. გადმოვედი მაგარი ელეგანტურად. შე ხო ჯერ ელეგანტურად გადმოვედი იგოში. ჰა? აა შენი საქმე რა ქვია? რა? პირველი პერსონაჟი გადმოხვედი ხო? არა ძმაო, რა მე და პირველი პერსონაჟი არ აკცხინია მაგას ვერეულო. ჰა? დაგეციო. მაგას როგორი ძახი, ჩემი ძმა. კაი რა. აი ბიჭო აქ ერთი ბოძი კიდე რა უბედურობა მე რა ჩემ აი მოგლიჭე ბიჭო ან ჯერ აშენი რა შენ გადმოხვალ აქ ოი აუ ეხლა სურდნუ ფუდერ ჩეი რო დაგცინი ვიცოდე აა ბიჭო кай გეძბა ირირი ტირიდი ტირიდი ჩეკპოინტი შოუ ხუიეთ არა იმ პანტო მაგარი კაცია ძმა აგარი კაცია პანტო იმ რა ხოდა ახლა იმ დნუფუ მაგ იმით დარჩები. აიგე? მაგის გამო დნუფუ დარჩები, რო იცოდე რა.
ეგარუნ დაგექნა. აუ ისე აქ უნდა შევიდეთ? ვახჩი. ჩაის კურგები რაღა არის ხლა რა. ვერ გადახვედი? ვერა. და ძმებას გაგიცე. ე რა ხდება რა სიტყვა? ფეინებს აქ ბიჭო. ო თუ კურგებს გარტყმენებს, ბა უნდა გადმოხვიდე ლუპინგზე. ბიბირიპიპიპი ბილიპიპი. აუ ვიდი დავეჯახე რა, კიდე დავეჯახე. მიდი პანტო, მიდი. ახე გადმოვიდე და ვერ გადმოვედიო. რა ნახე, ნაგლი ნოხარ ბიჭო. ო მე ნაგლები ბიჭო. ოი მე. აუ ბიჭო, მიდი კონგი მომდა. აუ აი მას შეხავ ხაჭობრი ძალიან დიდ დროს. ხო არა? კი. მაინც რამდენ დროს ხარჭა? ჰა? არა, მაინც არა, მაინც რამხელა დროს ხარჭა? აბა მითხარი? გადავიდე ნახე რა. დირეტეტეტი. ბიჭო, кай თუ აი როგორ უნდა გადმოხვიდე? მაგარი ადვილია, ე. არა, მანდ არ ჩახვიდე. არ ჩახვიდე მანდ, ხო შეიძლება. ა, თუ შეიძლება. თუ კარგად ჩა. არა, ხვიდე ბიჭო. არა, კარგად ჩამოვედი მე. კიო. მე? ხო. კი. ზოვას გაქცე. აჰა, აი ბიჭო. თან ერთი ჩეკპოინტი არ ავიღე, თუ რა იყო ის ერთ წარყვითელი იყო, ე. მიდირო, მიდი. ჩემი რანაგლი ხარ. მეორე, ვიდა, მეორე დაჩი დუდუნი ფუე. მიდირო. გინდა გასავლე ხალხი როგორ უნდა გადახვიდე? არ მინდა თავი. ჰა? აი მან ტორმუზით და მე გადახვალ. აი, ეგრე ზუსტად. გათი ბიჭო. ლუ. მიდი მიწვალია. ორჯერ დინე ფუირო. რა სიტყვი? საკახალისე რა. აბა რა მანქანას იღებ ჩემი ძმა? რავი ეხლათ, ნაო, პოიცად ერთ ძამი. მოდი ეხლა მე აი ამ მანქანას ავიღე. ეს ავიღე რა. ზენტოს იღებ? კი. მე აი ამ მანქანას ავიღე. ამით არასოდეს არ მითამაშე. აუ გაზი არა ვარ აქვია მაგ მანქანაზე. აბა წავიდე. 1000 1000 დავდე ჩემ თავზე იკოში. ვიცი რომ მაინც მოგიგებ. აი ეს არის ძმა აბა. გაიგე? ჰა? 1000 დავდე მეთქი, ვიცი მაინც მოგიგებ. როგორ გამტოვე ბიჭო თუ ე ნახირა სიგნალი მაქირა. გადაო. ა კამასია, ეს რა? რა ნაირი ის არის? ო ნახე. ჰაერშია მანქანა, ე. ეს რა, ბიჭო. ვა, სო აღოლირო. შერო მაგარი ხარ, ე. მიწადი, ხო. წავედი, თაბა, სასტავი. Pararaparapa parapa piripiripiripi piripiripiri sada kharika sada me kargebi khome tsmao gradkineuli kho gatpriswara au ra elegantrad gadmovedi prostai ro va akedan miqebi se zalyan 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 tsudi აბა სადაა ჩეკპოინტი? აუ, ვერ მე. ვერა ნახე? ვიტყიშე, ნე. წდება ძაო, კარგად უნდა გადახტე. წერა მე წინ აღამ გადავედი, დაჟე გავწდი. მოიცადე? წავიდა. რა საკეთებ? რა არის? აქ როგორ მოხვდი, ე? წავიდა, წავიდა. ვერა ირა. ეხლა წდიავა. ბიჭო, უე ყველა ვარიანტში უნდა გადახვიდე. არ წდება შენ ძმობას ფიცავ არა, ხაძმაო. ამ მაგრა გადახვდე, მაგრამ არის. აი ეხლა ნახე. აბა ეგარი ირო ეგ არის ძმაო? შეხედე, უყურე, უყურე, მიყურე, მიყურე, ჰა? ეგ არის ძმაო, ალემაო? შეხედე, ბიჭო. გეუბნები რა, ხო გეუბნები? შენ აი იმას არ გადავარდი. აი ახლა აქ რა ხდება თუ ის? არიჩნეთ. დავაი წავიდა. წავიდა მის ბაბოც. წავიდა. ხო, კარგია. იორგე, მეორე კრუზე გაწევე ბიჭო. აი ხე ჩეკპოინტი ხლა. მიდი. მიდი. ბიჭო. ჩეკპოინტი აიღეს.
Κάτα τη μέρα το έχουν βέβει οι καταλάτουργα τα πικρά. Άι ναι. Ρόκο νουτά μη χωράς γονιρό. Χαλά ουκό μακρά του βιτσέτσεμι ημένα ρα σας κουλιά η σεριόζου τον εσύ ρα. Αι εσύ, τάβαι, νέλα. Εγκρε ρα. Εγκρε ρα. Εγκρε. Ωχ! Ταμάτς ο ήταν ερουέμπι, ρασάτς κουκιά, είκοσι, τσάρμο κίτγεν, ιάτσμα, ο! Χα? Κίτε βερ κατά τη χάρ! Έχαλα μόβο, αλτά με κατά όλτσμα, άρα ουσιαώρα, τα μελώτε! Χαϊγε! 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 Ακού έρχεν, βγεν βέργα τα χωρίς, σαν να μην άρβω έρχεν βέργα τα χωρίς, λίγος. Πίτσο, άμας σιχέτε. Βίτομ, βίτομ ράγατς βάγρα, μαγκάρι τσινε λίγο ήσαρ, ε. Άρα. Άι, κουέρτσουτεύα μαγκάνα τώρα. Άι, άι. Βίτσο, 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 άι, με σιχέτε, τσέμι. Μίτε, what's up ეს რა არის, ე? ვაა, რა ეპიკური რაღაც გაიჩთა აქ. Პარაპარაპა, პოროპოროპო, გადაიტანე მეორეში. რა? გავწდი? Ოლოდეთ ეხლა გადავართ. წარმოგიდგენია ბიჭო, წარმოგიდგენია შენ ესეთი. არა უშარ. მიაწექი ბიჭო, მიაწექი. ჩაქრა. აიღე. ეგრე. აი კარგი. ოპას გაფიცე. მერე. მივდივართ პირდაპირ. ბიჭო არათა ძნელი არ არის તો და იმენა დამაწყვიტა ნერვები რასაც ქვია. აი რა. ადი იქთა. Ой, Тамас. Тади вичо. Кайчи, რა გავწამდი? Ау, რანაკლი ხარ. რანაკლი. Ქუშენი? გადავარდი ხო? გადავარდი. ლოლ. Ау, მეტა ვერ გაგვიდე რა. Ау, იმერა 13 წუთია თამაშობ შენ ძმობას ფიცო. არ გადა. Ара! Ара! Ау, рацу дика. О? Ау. Ау, гада. Кокуэр гапехებში მეტება ის. Ау, гада, ау, ეხა გადასულიყავი просто. Ау, ეხა გადასულიყავი იმენა სერიოზული ის იქნა. Миди, миди кто, миди, миди, ой, я бить, бичо, бичо, ты, бич, yes. Ай, ре. Yes, please, бичо. Ты на фахара. Шмидо, бит. Укан мохет, бацан. Ва, ирро. Ау, че, рад се дека, зверо. Какор данцин из нахера. Შენ დნუ ფხარ და ძანა მაგარი როი. აუ, ირო, ეს არის ყველაზე დიდი რბოლა, რაც კი გადაგვირია შეძმობას. არადა, მაგარი ადვილია ბიჭო. დავიდა? აი, ეხლა. პარარა, პარაბა. აიმე. ჩადახარიკა. გაიწირა ბიჭო რა, აიწირა, გაიწირა. აუ, ეხლა დნუ ფუნდა დაკტოვა ნახე. აი, პროსტა მიყური რა, იკუშ რა. შენ ნახე რა დღეს ჩაგაგდო. რასაკეთებდი ამდენი ხანი მანდა ძმობას გაგჭირდა. მე გადავედინე მაგრამ. აუ, ალოლი ხარ თო, აქ გადასვლას რა უნდა. ოპა. აუ, ნახე რა. რა არის დავეხეთ ქე?
ჩაუჭერი? გაასწორა? ეგ არის. აუ, ჩემი ნახე რა. აუ, უაჭველი წაგებული გაქვს იკუში. ირა. თხუთმეტი წუთი იმით აია რე ბიჭო რა წააგო. აი რა, რა გთხენია. აი მიჩაპუნდი. დარარა, ირა. სადი ვყოფები? კა. აიმე. არა ჯიპი გაიცი. აუ ნახე რა. ე, ირა. ვერ შეხვალ ჩემი ძმა. ვაიმე, აქ არ ჩავარდი, ახლა გეხვეწები, გემუდარები. ირო. ჩაიარე თუ არა. შენ არ ჩაიარე? ვა. აუ, კაი რა. კაი რა ბიჭო რა, კაი რა. დავარტო გიორგი. ნიკო. ბიჭო. დამელოდი, აბა ერთ წა რაღაც უნდა გითხრა. აბა ერთი აი დავდევებსიო. ბიჭო, რა ფერზე გიზის ეგზენტორნო? მაგარი მაინტერესებს, ვეც მინდა მაგ ფერზე იყოს. ჰა? ყვითელი. ხო და მანახე ღია ყვითელია მუქი. კაიგე. ბიჭო. ვერა. ო, ვერა? გადაობ. ვერა. მე გადავება. აა, რას ვერ აიღე ბიჭო რა დიდა. ახლა ვერ აიღე ბიჭო. ე ირა, ირა. დემიში აკარიო, გიორგი. აუ, წვი. აუ, რა დამაკლდა, ბიჭო? ეგრე, ბიჭო. რა დამაკლდა? ამიტომ ფინიშ. ვაი, რა ხელერ მოლა იყო, ირა, გადაობ. ეგრე. აх, აუ. ვიხოდეთ რა. წარმოიდგე, ახლა გამესრო შენ თ საირა. ძალიან მაგარია, მომწონს სიტუაცია. მოდი შეგრევოთ, დღეს ჩვენ აქ დაგემშვიდობებით. თუ მოგეწონათ ვიდეო, დალაიქეთ, დააკომენტარეთ, გააზიარეთ. მართალია ცოტა გაგიგრძელი და ეს რბოლა. მაგრამ მე მგონი კარგი ოდა სახალისო. კარგად იყავით და შეხვდებით მომავალ ვიდეოში. კარგად. ნახვამდის.